ლარის კურსმა 2.59-ს მიაღწია უკვე და მე მინდა წაგეკითხოთ პრემიერ კვირიკაშვილის რამდენიმე ფრაზა. ექსპორტი ვერ დაეწია იმპორტს და ამით არის გამოწვეული ის, რაც ხდება. მისივე თქმით, უკვე დაწყებულია იმპორტის კორექტირება და აუცილებლად დასტაბილურდება კურსი. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს თავრობის ბრალი თუ აი რის ბრალია? წმინდა წყლის დემაგოგიას განმარტება, ხალხის შეურაცხყოფა. ისევე როგორც ბატონმა კვირიკაშვილმა, მისმა სამეგობრომ ჩხატიშვილებმა და სხვა 90-იან წლებში დაიტაცეს გაერთიანებული ქართული ბანკიდან ჩვენი ანაბრები და შუბლის ზარღვიც არ ატოკებია, თუმცა ასეთ რამე არ გააჩნიათ მათ, რა უნდა ატოკებოდათ. ასევე ეხლაც მათ საერთოდ არ აღელვებთ და არ ტკივათ ხალხის გასაჭირი ეს განწარებული დაღრმელი ადამიანები, რომლებიც დადიან, არიციან რა იყიდონ, რით იყიდონ, რა შეიტანონ ოჯახში, რით გამოკვებონ თავი, რით ასადილონ შვილები, შვილიშვილები, აი არ აღელვებთ მაგათ ექსპორტო და დაგვცინიან კიდევაც. რომელი ექსპორტი უნდა უნდა ექსპორტს როგორ უნდა გაესრო იმპორტისათვის, როდესაც არც ის დაპირებული 150 ქარხანა ფაბრიკა აშენდა. არც ამათი გამოშვებული პროდუქცია არავის არ უნახავს. რა ექსპორტი გვაქვს? რისი ექსპორტი გვაქვს ჩვენ? ესენი თუ კი რამე შეიძლება ექსპორტში და წარმოებაში ჩადო, ყველაფერს ეზიდებიან ოფშორულ ზონებში და იქ აბანდებენ ვალუტის ჩათვლით. შესაბამისად, არც არასოდეს არ ყოფილა ჩვენ და რომ ექსპორტი ასრებს და იმპორტს პირიქით. ყველაფერი შემოდის უცხოური და იმპორტული, ამაში იმპორტიორები იხდიან მილიონობით დოლარს ხთამის სახით, ყველა ხელისუფლებასთან და განსაკუთრებით ივანიშვილის ჯგუფთან, დაწყებული კველი ჯაგრისიდან გაგზელებული მახათის ნემსით, რომელიც თამაში ძალიან უყვარს ამ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ყველაფერი შემოდის იმპორტული. ეს კეთდება განზრახ და დანაშაულებრივად იმისათვის, რომ აქ არ გაიხსნას მისი მწარმოებელი საწარმო, აქ არ დასაქმდეს ჩვენი ადამიანი და რომ ჩვენ სამუდამოდ ვიყოთ მიბმული უცხოურ ინექციებზე და სამუდამოდ ვიყოთ უცხოეთში დამზადებული პროდუქციის გასაღების ძალიან დიდი ბაზარი.